ორი ქოსატყუილა. იყო ორი ქოსატყუილა. ერთს ერქვა დათუა, მეორეს პეტრიკელა. ერთხელ დათუა ქოსატყუილამ ერთი დიდი ტომარა მოიტანა ხახვის ფუჩეჩით, მაგრა გატენილი თავზე მატყლი დააფარა. დაატენა და იმერეთში გასასყიდად ძაიო. კორტოხის წვერზე რომ ავიდა და ტურფა იმერეთს გადახედა, სწორედ ამ დროს პეტრიკელა ქოსატყუილას შემოხვდა. იმასაც ერთი დიდი ტომარა ეკიდა, მაგრამ ნაჭუჭით იყო სავსე. კაკალი მხოლოდ ზემოდან მოეღარა. გამარჯობა, შენიო, შესძახა დათუა ქოსატყუილამ. ღმერთმა გამარჯობა მოგცესო, მიუგო პეტრიკელამ. საიდან მოხვალ, ან საით მიხვალო? იმერეთიდან მოვდივარ, ქართლში გასასყიდად კაკალი მიმაქვს, მაგრამ ერთს გეტყვი თუ დაიჭერე. ტყუილ უბრალოდ აქეთ-იქით სიარულს რას გამორჩებით? ქალამნები გაგვიცდება, სხვა არა იყოს რა. მოდი ჩვენი სავაჭრო გავცვალოთ. შენ ჩემი ნიგოზი წაიღე ქართლში და გაყიდე. მე მატყლი მომეცი, იმერეთშივე დავბრუნდები და გავყიდიო. ძალიან კარგი მოგიფიქრებია ძმობამა. გვირჩევნია ჩვენი სახლებისაკენ გავბრუნდეთ. ზედმეტად რაზე უნდა ვეთრიოთ. აჰა, მატყლი და შენი ტომარა ნიგოზით მომეციო. ამგვარად ორივე ქოსატყუილამ ტომრები ერთმანეთს გაუცვალა და თავთავიანთ სახლისაკენ გაბრუნდნენ. ცოტა გზა რომ გაიარეს და ერთმანეთს ვეღარ ხედავდნენ, ტომრები სწრაფად გახსნეს. ნახეს, ერთმანეთი მოეტყუებინათ. პეტრიკელას ფუჩეჩით სავსე ტომარა შერჩა, დათუას კი ნაჭუჭით. გავიდა რამდენიმე ხანი, კიდევ შეხვდნენ ერთმანეთს. დათუა პეტრიკელას მიესალმა და უთხრა: მე მეგონა მარტო მე ვიცოდი ტყუილი, მაგრამ არ ჩენა ყოფილხარ ძამიავ ნაკლები. იმე? რა გაკვირვებია, შეგაიკაცო, თუ კი შენიცოდი რამე, რატომ მე არ მეცოდინებოდა? მაშ მოდი დაძმობილდეთ. ძალიან კარგი. იცი რა, მოდი ერთად მოჯამაგირეთ დავდგეთ სადმე. შენი ნება იყოს. ქოსატყუილები შეუდგნენ მოჯამაგირის ადგილის ზებნას. ბევრი იარეს თუ ცოტა იარეს, ბოლოს შეიტყვეს ერთ დედაბერს, ორი მოჯამაგირე უნდაო. მივიდნენ იქა და ადგილი იკითხეს. დედაბერმა უთხრა: ერთი ძროხა მყავს და აი ეს სახლი მაქვს. ერთმა თქვენგანმა ძროხა უნდა ატაროს საბალახოთ და თან ეს სალამურიც წაიღოს ხოლმე. ჩემმა ძროხამ ცეკვა იცის. მეორემ კი აქაურობა უნდა დაგაოს, დაასუფთავოს და ნაგავი სხვის ეზოში გადაყაროს. თუ თანახმა ხართ და სამსახურს შეიძლებთ, დადექით. თანახმა ვართ, როგორ ვერ შევძლებთო, უპასუხეს. მეორე დღეს პეტრიკელა შინ დასჩა სახლკარის მოსავლელად. დათუამ კი ყველი და პური ჩაიდო გუდაში და ძროხას გაჰყვა. პეტრიკელამ სახლკარი დაგავა და ასუფთავა. ნაგავს თავი მოუყარა და როცა სხვის ეზოში ყრიდა, პატრონებმა დაინახეს. მისთვივდნენ და ერთი მაგრას ცემეს. თქვენს ნაგავს ჩვენ ეზოში რატო ჰყრითო? ცემისაგან გვერდებ დალურჯებული პეტრიკელა ბოსლის ტახტზე დაეგდო. არც დათუა ქოსატყუილას დაადგა კარგი დღე. გავიდა თუ არა ძროხა საბალახოდ, მაშინ კუნტრუში მორთო და საღამომდის ფეხჩაუდებლად დარბოდა. დათუა კი ენა გადმოგდებული დასდევდა. საღამოს ძროხა შინ მობრუნდა. დათუაც თან მოჰყვა. სირბილსა და შიმშილისაგან ისე დაქანცულიყო, რომ პურის ჭამაც არ შეეძლო. შევიდა თუ არა ბოსელში პეტრიკელას კითხა: რა დაგემართა ძამიავ, ავად ხომ არ ახარ? ავად კი არა. აბა რატომ წევხარ? ბოსელი და ეზო დავგავე და ნაგავის ხვის ეზოში გადავყარე. დამინახეს თუ არა პატრონებმა მიმიწვიეს და კარგად გამიმასპინძლდნენ. ბევრი კახურისვით თავი მიბრუის. შენ როგორიღა დრო გაატარეო? მეც კარგ ქეიფზე ვიყავი. თელ დღეს სალამურს ვარაკრაკებდი. ძროხაც მშვენიერ ლეკურს სულიდა. კაცი და ქალი აუარებელი მოგვაწყდა. ჩვენთან ისინიც მხიარულობდნენ. წარმოიდგინე, პური ისევ მთელი მოიტანე. სიხარულით ჭამაც კი არ მომგონებია. აბა რახან ეგრეა ძმაო. ხვალ მე გავყვები ძროხას და შენ კი მეზობელს ეწვიე და ერთი ლაზათიანად გამოთვერი. შენი ნება იყოს, არ გაწყენინებო, უთხრა დათუამ.
მეორე დღეს ისეთივე დღე დაადგა პეტრიკელას, რაც დათვას გადახდა. საღამომდე თავქუდმოგლეჯილი არბენინა ძროხამ. დათვა კი ისე დაამჟავეს ცემით, ძლივს მიათრია წელი ბოსლამდის. იმ ღამეს ერთმანეთს გამოუტყდნენ თავიანთ სატანჯველს და თქვეს, თუ აქედან არ გავიპარეთ, ან შიმშილს ვერ გაუძლებთ, ან სირბილს და ცემა ხომ ზედმეტიაო. გადაწყვიტეს გაპარვა, მაგრამ კარებს საღამოობით თვითონ დედაბერი კეტავდა გარედან. რა ეკნათ არ იცოდნენ. ბოლოს პეტრიკელამ თქვა, მოდი ეს ძროხა დავკლათ, ტომარაში ჩავდოთ. მერე ერთმა მეორეს უკიბოს, მაღლა ავიდეს, ჭერიდან გადაძვრეს და თოკი ჩამოუშვას, მეორემ ტომრით ხორცი მიაწოდოს. შემდეგ თვითონაც მოეჭიდოს და ავიდეს, მერე კი ჰაიდა მოусვათ. ეგ ძალიან კარგი იქნებაო, მოუწონა დათვამ. მოდი, ჯერ მე ავალ, მე უფრო ღონიერი ვარ, ხორცსაც ავზიდავ და შენც ადვილად აგიყვანო. უკიბა პეტრიკელამ, მერე ტომრის ცალიყური თოკით მაგრა გამოჰკრა, შიგ ორიოდე ნაჭერი ხორცი ჩადო, თვითონაც ჩაჯდა და დაუძახა. ხორცი ასწი და ტომარა ისევ ჩამოუშვი. დათვამ ტომარა მაღლა ასწია. ზურგზე მოიგდო და მოჰკურცხლა. კარგა დიდი მანძილი რომ გაირბინა, დაიღალა და დასვენება მოუნდა. ტომარა ზურგიდან მოიხსნა და ძირს დააგდო. ნელა შეოჯახქორო, არა მატყინორა. შესახა პეტრიკელამ და ტომრიდან ამოძვრა. შენ თვითონ ოჯახ დაქცეულო, წელი რაზე მომწყვიტე. აბა რა ჩემი ბრალია, ნუ ღალატებთ ერთმანეთს ნურც ჭირში, ნურც ლხინში და არც წელი მოგწყდება და არც გულიო, უპასუხა პეტრიკელა. ის იყო და ის, ერთმანეთის მოტყუებას თავი დაანებეს. ძმურად სიყვარულით იწყეს ცხოვრება და ერთმანეთის თავს არაფერი ერჩია.